მოგესალმებით, ბიჭი, შემაჯამებელი არტ FM-ის როც დადგა ფორტუნას ეთერში, ალბათ მეტყობა განწყობაზე, ეს ის განწყობა, რომელიც შეეფერება მართლაც ფენომენალურ რეჟისორს, რომელიც სტუდიაში ყავს სტუმრად, აი ამ ყოველფრის ნახვის საშუალება ჩვენ Facebook მაყურებელს შეუძლია. ქალბატონანო, ყოველთვის ასეთი იყავით და ასეთი დარჩებით, მე ასე მგონია, თავმდაბალი, ამიტომ რეაქციები გაგვთ ხოლმე, როდესაც გაქებს და გადიდებთ ეთერში, არ გიყვართ არასოდეს. ხო, იმიტომ რომ ეს ყოველთვის რაღაც გადამეტებულია და სულ არ ვიცი, ვფიქრობ, რითი დავიმსახურე. გადამეტებული იყო ოსკარი, გადამეტებული იყო კანის კინოფესტივალი და ის შედევრები, რომელიც თქვენ შექმენით, ამაზე მე ძალიან მარტივი პასუხი მაქვს. მოკლედ დეტალურად მინდა მოგიყვეთ ქალბატონი ნანას შესახებ, თუმცა მე ზუსტად ვიცი, რომ თქვენ ყველაფერი იცით, არტ FM-ის მსმენელი და მაყურებელი არის ის განსაკუთრებული საზოგადოება, რომელსაც ძალიან უყვარს კულტურა და უდიდეს პატივს ცემს ყველა იმ ადამიანს, ვინც კულტურის სფეროში მოღვაწეობს. ქართული კინორეჟისორის სცენარისტი, მსახიობი, პროდიუსერი, ყველაფერი თუ შეიძლება ასე ითქვას, მისი დაბადების შესახებ აღარაფერს ვიტყვი. ეს მშვენიერი რამ მოხდა, რომ ის საქართველოში დაიბადა და ძალიან საინტერესო იყო მისი პროფესიული არჩევანის გაკეთება. ხო, ჩვენ ვიცით, რომ არქიტექტურაში რამდენიმე წლიანი კარიერის შემდეგ თბილისის თეატრალურ ინსტიტუტში ჩაირიცხა. მისი სამსახიობო დებიუტი მოხდა 1977 წელს ფილმში რამდენიმე ინტერვიუ პირათემებზე, ხოლო რეჟისორის სახით 1979 წელს ფილმით მოგზაურობა სოპოტში. მისმა ფილმმა 1987 წლის რობიზონია და ან ჩემი ინგლისელი პაპა კანის კინოფესტივალზე ოქროს ვიდეო კამერა, როგორც ამბობენ ხოლმე, თუმცა ეს არ ყოფილა სწორი. ქალბატონ ნანამ სანამ ეთერში შემოვიდოდი, ამიხსნა, რომ ეს არასწორი თარგმანიაო და ყოველთვის უნდა დავუძახოთ, როგორ ჩვენ ჟურნალისტებმა, კამერა დო. სხვა დროს სხვა ჟურნალისტებიც გაითვალისწინებენ, მე დარწმუნებული ვარ ამ ყველაფერში. მაშინ ვიდეო არ არსებობდა. ამიტომ. და კრიტიკოსთა და მაყურებელთა დიდი სიყვარული, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს გრძელდება უკვე მრავალი წელია, მე ამას ვიტყოდი და ძალიან საინტერესო ისტორიებს მოვისმენთ არტ FM-ის განმავლობაში. პირველი უმნიშვნელოვანესი, ნუ ვიცით, რომ ფილმოგრაფია არის საოცარი, აღარ დავიწყებ ამ ყველაფრის მოყოლას. ყველამ ძალიან კარგად იცის ქალბატონი ნანას დამსახურებების შესახებ და იმ ჯილდოების შესახებ, რომელიც მას აქვს აღებული წლების განმავლობაში, მაგრამ აქვე აუცილებლად ვიტყვი, რომ ის მნიშვნელოვანი საკითხი, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ ახლა ვსაუბრობ შემაჯამებელ არტ FM-ში, ეს არის პეპლების იძულებით მიგრაცია, ფილმი, რომელიც იბადება ჩვენს თვალწინ და როდესაც გადაღებები დაიწყეთ, პირველი ჟურნალისტი ვიყავი, მე ასე მგონია, და გავაწამე ქალბატონ ჟანა, ქალბატონ ნინო, ცალკე მსახიობები და ქალბატონ ნანამდე, რა თქმა უნდა, ვერ მივედი, იმიტომ რომ გადაღების პროცესში გამორიცხულია რეჟისორს გაეკარო, მით უმეტეს აი ასეთ რეჟისორს, რომელიც საკუთარ მსახიობებს სცენარსაც კი არ აკითხებს. ხო ასეა ქალბატონ ნანა? ხო, ესეთი ბოროტი ვარ და ცუდი. იცით, ასე მგონია, რომ როდესაც მსახიობი, ყველა მსახიობის სცენარს კითხულობს, ცდილობს თავისი ხაზი თავისთვის ააწყოს, თავისთვის მოიფიქროს, რაც მე ჩემთვის ძალიან რთულია ხოლმე რომ დავანგრიო, იმიტომ რომ ყველას თავის ხედვა აქვს და მეც რაღაც ჩემი ხედვით და ჩემი ხასიათის ინტერპრეტაციით ვრჩები ხოლმე ან და ვიცვლები იმის და მიხედვით, რა ენერგეტიკა, რა სახე, რა ხასიათი მოაქვს მსახიობს. და მე იცით, ბედმა ძალიან გამიღიმა, მე საოცარ ხალხთან ყოველთვის მაქვს შეხვედრა. იცით, რაღაც ჩემს ცხოვრებაში ძალიან ბევრი საინტერესო ხალხმა მოიყარა თავი ჩემს გარშემო და დასაკვირველია, ძალიან ბევრს ვიღებ მათგანაც. და როდესაც ვიღებ, მე ვცდილობ გავცე და ხან გამომდის, ხან არა. ამიტომ მსახიობებს არ ვაკითხებ, იმიტომ რომ სცენას, იმიტომ რომ აი სცენა, რომელშიაც აი დღეს უნდა მიიღოს მონაწილეობა, რომელშიაც დღეს უნდა ითამაშოს, როგორც ცხოვრებაში, არასდროს არ იცი რა იქნება, ხო, რა მოხდა, საიდან რა, როგორ და ის უშუალო თვალში, აი ის სიმართლე, აი ამ წამიერი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე და რეაქცია. ქალბატონ ნანა, მე არ შემიძლია არავღნიშნო, მადლობა გადაუხადე ქალბატონ ჟანას, თუმცა მინდა მოკლედ ვისაუბრო იმ ადამიანების შესახებ, რომლებზეც თქვენ საუბრობთ. ჟანა სარდლიშვილი, აღმასრულებელი პროდიუსერი. ჟანა სარდლიშვილი აღმასრულებელი პროდიუსერი არ არის. ჟანა სარდლიშვილი არის გენერალური პროდიუსერი
და ჟანა სადლიშვილთან მე ყველა ჩემი ფილმი გავაკეთე. ეს არის ადამიანი, აიცით როგორია, მე არ ვიცი როგორ მოხდა, რომ კინო გადაღების მოედანზე არ დაიბადა. თორემ მთელი მისი ცხოვრება არის კინოსთან დაკავშირებული და აბსოლუტურად კინოთი ცხოვრები და მთავარი მისი ძალა და ენერგია სულ კინოში მიდის. ეს არის საოცარი ადამიანი, გადაყოლილი ჯგუფზე, რომელიც ყოველთვის ცდილობს, რომ გადამღები ჯგუფმა კომფორტულად იგრძნოს თავი, რომ რეჟისორს ჰქონდეს ყველაფერი ის, რაც მას სჭირდება იმისთვის, რომ გადაიღოს. იცით, ადამიანი, აი მე არ ვიცი, ჟანას გარეშე მე ვერ წარმომიდგენია ფილმის გადაღება და რომ არა ჟანა, მე ალბათ ამ ფილმს ვერ გადავიღებდი, იმიტომ რომ რასაკვირველია, მინდა ის თქვა, რომ საერთოდ ამ ფილმის იდეა 4 წლის წინ დაიბადა. ესეც კინოცენტრთან, ესე იგი კინოცენტრმა მიიღო მონაწილეობა ფინანსური, ეს კინოცენტრის დაფინანსებით მოხდა ყველაფერი და პირველად მოხდა ის, რომ სცენარის ეტაპზე გამოცხადებული იყო კონკურსი და შევიტანე სინოფსისი, რომლითაც უნდა შესულიყავი ამ კონკურსში და ესე იგი თამრიკო ბართაიას, ჩემს მეგობარს, არაჩვეულებრივ საინტერესო სცენარისტს და დრამატურგს დაუკავშირდი და შევთავაზე, რომ მოდი მეთქი რა, ერთად გავაკეთოთ ეს სცენარი, რომელიც მოუყევე, ეს ისტორია, რომელიც ძალიან ყოველი პერსონაჟის უკან, იცით, ჩემი მეგობრები არიან. ეს ყველა ჩემთვის ნაცნობი. მე მგონი ყველა ფილმში ასე ხდება. ხო, ყველა ფილმში. თქვენთვის საყვარელი ისტორიები ცოცხლდება ამ ფილმებში და ეს არის სწორედ დანა ჯორჯაძის ის მნიშვნელოვანი ბრილიანტი, როგორც იტყვიან ხოლმე, რაც თქვენ ფილმებს ახასიათებს. აი, მე ბრილიანტებს ვერ ვხედავ ხოლმე ჩემს ფილმებში მარტო. თქვენ ფილმებსაც არ უყურებთ. არ უყურებთ, იმიტომ რომ მარტო ვღიზიანდები, ვაიმე ეს როგორ გავაკეთე, ეს რატო ისე არ გადავიღე, ეს რატო ისე არ დავამონტაჟე. ეს უკვე სხვა საკითხია, გაუთავებელი ნერვების წყედა მაქვს, მაგრამ მე მინდა გითხრათ ორი სიტყვით, რომ ესე იგი კინოცენტრმა ჯერ სცენარის ეტაპზეც მიიღო მონაწილეობა და დაკავშირებული დაგვაკავშირა საოცარ სკრიპტ დოქტორთან, სცენარისტთან, კრისტიან რაუთან, რომელთანაც ერთად თამრიკო ბართაიამ და მე ვიმუშავეთ და გავაკეთეთ აი ეს დრაფტი. მე ჯორჯ შეპარდი, ამერიკელი სკრიპტ დოქტორი და სცენარისტი, შემოგვიერთდა ამ სცენართან დაკავშირებით და მოკლედ გამოვიდა ის, რაც გამოვიდა და ეს კინოცენტრის მიერ დაფინანსებული პროექტია. კავტონანა ბიოგრაფიაში საერთოდ პირველად ხდება, რომ საქართველოში ფული. სწორედ ეს მინდოდა მე კითხვა, პირველი შემთხვევაა, გილოცავთ. დიდი მადლობა. ყოველთვის ესე იგი, იცით რა შესაძ, მე კინემატოგრაფიული ერია ქართველი ერია. მე ძალიან კარგად მესმის ეს, იმიტომ რომ ახალგაზრდას თუ არ მიეცი შანსი, მისი პირველი ფილმი იქნება თუ მეორე ფილმი გადაიღოს, თუ არ იტყვის თავის სათქმელს, როგორ გაიგებ, ნიჭიერია თუ უნიჭო, არა, შეძლებს თუ არა. და ამიტომ ის, რომ მე მგონი კინოცენტრი რაც დაარსდა, მას მერე რასაკვირველია, ყოველთვის ცდილობს, რომ აღმოაჩინოს ახალი სახელები, მისცეს საშუალება ამ მიზერული ფულით, რომელიც მას აქვს, მაქსიმალურად რაღაც მაქსიმალურად ბევრი ფილმი დააფინანსოს, იმიტომ რომ ეს არის არა მარტო მხატვრული ფილმი, ეს არის ანიმაცია, ეს არის დოკუმენტური, ეს არის მოკლემეტრაჟიანი. იცით, ძალიან ბევრი ნიჭიერი ხალხია კინემატოგრაფიული ერია და ეს უკვე მთავრობის ამბავია, რომ ყველაზე ნაკლებად და ყველაზე მწირედ ფინანსდება განათლება და ხელოვნება საქართველოში. ეს არის ტრაგედია. ჩვენი ერის, მე არ ვიცი ამის უკან რა პოლიტიკა დგას თუ რა მოსაზრება, მაგრამ ეს ასეა და თუ არ მიხედავენ განათლებას და კულტურას, ძალიან სავალალო
სიტუაციაში ჩავარდი. ქალბატონ ნანა, მე არ მინდა ვინმე გამოგჩეს. პრინციპში მე დავასახელებ სახელებს და გვარებს და შემდეგ უკვე ესე იგი სცენარის ავტორი მე როგორც ვიცი, ქალბატონ ნანა ჯორჯაძეა. რა შეიძლება თამარ ბართაიასთან ერთად, კი? ჯორჯე პარტიდან ერთად. კი ბატონო, მიხო კვირიკაძე დამდგმელი ოპერატორი, ნინი სარდლიშვილი რეჟისორი ასევე მეორე რეჟისორი. ნინი სარდლიშვილზე განსაკუთრებულად მინდა ერთი ორი სიტყვა. კი ბატონო, გისმენთ. ეს საოცარი პატარა ბავშვს გავს. იმ ხელა ენერგია, იმ ხელა ძალა, ისეთი ცოდნა, ისეთი გამოცდილება და ისეთი დიპლომატია აქვს, რომ არ ვიცი, ეს იყო ყო ჩვენი მზე ყოველასთვის გადაღების მოედანზე ისეთი პროფესიონალი და ისეთი ენერგიით და აი ამ რაღაც მართლა საოცრად ისე ყოველასთან თავის ენას რომ მოძებნის არაჩვეულებრივი ლაინ პროდიუსერი. გიორგი მასხარაშვილი დამდგმელი მხატვარი, ქეთი კალანდაძე კოსტუმების მხატვარი. გიორგი მასხარაშვილზე წორი სიტყვა. კი ბატონო, აუცილებლად. საოცრად მრავალმხრივად ნიჭიერი კაცი. ჩაგვერთვება ახლა ეთერში. აა, ჩაგვერთვება ძალიან სასიამოვნო, მაგრამ მეც მინდა რაღაც თქვა, იმიტომ რომ თავის თავზე არ ელაპარაკებს. ძალიან მრავალმხრივად ნიჭიერი კაცი. მრავალმხრივად უკვე რეალიზებული და ძალიან მადლობელი ვარ, რომ გახდა ჩემი ფილმის მხატვარი, იმიტომ რომ იცით აი ნაგვიდან გააკეთა საოცარი ატმოსფერო, შექმნა გადასაღებ მოედანზე აი ამ სანაგვე ყუთიდან, იცით რა არის ერთი წამით მაგარი. კი ბატონო, გისმენთ. უნდა ვთქვა, მუშები, რომლებიც ესე იგი ჩემი გარაჟებიდან და სარდაფებიდან მოათრევენ რეკვიზიტს, კოსტიუმებს, ყველაფერს, ხო? ეს გადამღებ მოედანზე, ჯერ მოათრიეს ერთ ადგილას, მერე მეორე ადგილას გადაათრიეს. ესე იგივე მუშები არიან. მერე გადაღების მოედანზე, ესე იგი გიორგი მასხარაშვილმა გააკეთა ამისგან საოცრება, ისე რომ სახეობები, რომლებსაც არ ქონდათ იმ დღეს გადაღება, მოდიოდნენ და ცოტა ხანი ვიჯდებითო, რა აქ ისე კარგად გზნობთ თავსო. აი ისეთი სამყარო და ისეთი ატმოსფერო შექმნა. და ახლა ეს მუშები უკვე ვაცარიელებთ ობიექტს, უნდა ყველაფერი გაზიდონ და კიბეზე ჩადენ. და ჩემს ამ რაცო. ვერ გავიგეთ ეს ქალი ამ ნაგავს რას დაათრევს წინ და უკან. გავთავებლად. ხო და არიციან ალბათ არც მაყურებელი და არც ეს მუშები და აზე არ არიან რან ნაგვისგან კეთდება კინო, როგორც ლექსი, როგორც ამბობდა ნახმად, რავინ არის ეს რან ნაგვისგან იბადება ლექსები. აი ესევე კინო ალბათ ვერავის ვერ წარმოუდგენია რა ორკაპიკად და რა აი ამ იმიდან მართლა ძალიან ბევრ სიტულესთან არის და არასოდეს არავის არ სჭირდება ჩემს გარდა და ოჯახის წევრები აბიჯებენ და აი ამ რეკვიზე სუაბობენ ნანა როდემდე და მე ვეუბნები სანამ ცოცხალია. ქეთი კალანდაძე კოსტიუმების მხატვარი. ესეც ქეთი ძალიან ნიჭიერი, რაფინირებული გემოვნებით, ისეთი იცით აი რა არის ცით რა ეხლა ყველაზე შემიძლია ასე ვილაპარაკო, მაგრამ ეხლა ქეთიზე გავჩერდები, საოცარი ნიჭიერი გემოვნებით, ყველას ხასიათს, ყველა მსახიობს თავისი ხასიათი, თავისი სახე მოუძებნა იმ მიზერული საშუალებებით, რაც გვქონდა და თინიკო მისი ესე იგი კოსტიუმების და მისი დამხმარე აი საოცარი მემგუნი გალერეა შექმნეს კოსტიუმების პალი. აქვე მიუყვების სიას თუ შეიძლება ასე ითქვას და მსახიობებამდე ვიტყვი რომ ივანე გვარაძე ხმის რეჟისორი გახლავთ ფილმის, ნინო ხაინდრავა მთავარი რეკვიზიტორი, თაკო ტაბატაძე, რატიერაძე, ანა ქურთუბაძე, ნათია ნიკოლაიშვილი, გიორგი ცაგარელი, თამრი ბზიავა, ვინ გამოჩა? მე მგონი გამომჩა თამას ხირტლაძე და კიდე პლუს ჯანაშია და დარეჯან ხარშილაძე. კი ბატონო, და ასევე ნათია ბუნტურმა გააკეთა თუ არ ვიცი მოკლე. ბუბა ჯორჯაძე. კი ბატონო. და ნათია ბუნტურმა, რომელმაც ნინი ნებიერიძისთვის ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია, ძალიან მადლობელი ვარ, ქორეოგრაფიული მე მგონი ძალიან ლამაზი და ორიგინალური ნომერი შექმნა. ამაზე უკვე ფილმი გვეტყვის თავის სათქმელს აღმასრულებელი პროდიუსერი ბატონი ირაკლი ქირია და ფილმის კომპოზიტორი ჩემი საყვარელი, ჩემი
არ ვიცი, მეგობარი, ნიჭიერი, ყველაფრის, აი ყოველთვის რო გვერდში დაგიდგება. ფანტასტიკური მუსიკოსი დათო ევგენიძე. დათო, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. საოცარი მუსიკა უკვე მესამედ იქნება ნანა ჯორჯაძის ფილმისთვის, თუ არ ვცდები. კიდე ყოველთვის ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ ამ ესეთ ფანტასტიკურ რეჟისორთან მუშაობით. კარგია რომ ქალტონი ნანა სტუდიაში ყავს დათო ევგენიძე გვერდება ჩვენ პირდაპირ ეთერში. მოკლედ მითხარით, როგორი წერება მუსიკა ნანა ჯორჯაძის ფილმისთვის და როგორია, როდესაც ორი საოცარი ხელოვანი ერთმანეთს საქმე ორ საოცარ ხელოვანს ერთი საქმე აერთიანებს. ვინ პასუხობს, ნანა თუ მე? თქვენ ბატონ დავით. ესე იგი, ნანასთან მუშაობა არის საოცრება, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ერთად მუშაობთ, ეს არის ონლაინი რა. კადრი მუსიკა და ყველაზე მეტად არის მნიშვნელოვანი კომპოზიტორის წმენა ადამიანის, იმიტომ რომ შეიძლება ისე მოხდეს მაგალითად გიჟურ სიტუაციაში, აი 4 საათით ადრე გავიგორო ეს გასაკეთებელი, 4 საათში გავაკეთო და აი თვითონ ეს ექსტრემალური მდგომარეობა მუშაობის არის ფანტასტიკური რა ჩემთვის. იმიტომ რომ აბსოლუტურად ვიბრირებს ჩემს ხასიათთან. დათო, ჩემო საყვარელო, ესე იგი დათოსთან მუშაობა რა არიცით? სიამოვნება კი არა, ბედნიერება. იმიტომ რომ ისეთი იმპროვიზატორია. ისე გრძნობს, სიტყვის თქმაც არ გინდა. ისე და რო შეეხვეწები, დათო, იცი რა, აი აქ და რო ვიწყებ, უკვე იცის იმ წუთას იქვე 1000 ვარიანტ შემოგთავაზებს. მილიონ იმპროვიზაციას გაგიკეთებს. დაუფიქრებლად, დაუზარელად. ესე იგი, ერთი წუწუნი არ მახსოვს. ერთი ის რო უიმე კარგი რა, ნუ მაწვალებ და კარგი. არაჩვეულებრივ ზუსტად აკეთებს ყოველთვის იმას, რომ ბედნიერი იყოს ის, ვისთვისაც ის აკეთებს მუსიკას. როგორ დაითანხმეთ? მე ბედნიერი ვარ და მე როგორ დავითანხმე? აა, სამსახიობობას გულისხმობ, ხო გადაიხადათ? როგორ დამეთანხმა დათო და რო ვთხოვე დათო, ეტყობა, იცით, ისეთი კეთილია და ისეთი სულ გრძელია, ნუ უარი ვერ მითხრა რა. დათო, ძალიან გვიყვარხარ. მე ძალიან მიყვარხარ და ნანა არის დიდი საჩუქარი ქართული კინემატოგრაფიისთვის და მსოფლიო კინემატოგრაფიისთვის, იმიტომ რომ ყოველი ახალი ნანას კინო არის ხოლმე ჩემთვის აღმოჩენა. დათო, დიდი მადლობა რომ ისევ დათანხმდი და ისევ ჩემს გვერდით ხარ და ისევ ფილმის კომპოზიტორი ხარ. დიდი ჩემსაც ბედნიერება ჩემთვის, ჩემთან მუშაობა და ყოველთვის რაღაცა ისეთი თემები იქნება ხოლმე შენი ფილმისთვის, როცა მუშაობ, რომელიც რჩება. ხო, ყოველთვის რჩება. ყველა მღერის, ყველა უსწრებს, ყველასთვის რაღაცე რამდენი თემაც დამიწერე, რამდენი მუსიკაც დამიწერე, მე სულ იმას აღარ ჩერდება ის მუსიკა და სულ სრულდება. სხვათაშორის დათო იყო ჩვენი წინა გადაცემის სტუმარი, წინა RTFM-ის შემაჯამებლის და არაფერი არ მითხრა ფილმთან დაკავშირებით. იძალი, იმიტომ რომ დათო მიცის, რომ უნდა საიდუმლოს შენახვა უნდა. გვიყვარხარ კიდევ ერთხელ. დათო ევგენიძე, საოცარი ადამიანი საუბრობდა RTFM-ის ფარგლებში, დაგემშვიდობები და ჯანმრთელობას გისურვებ პირველ რიგში. გისურვებ ჯანმრთელობას და დიდი მადლობა, დათო, მადლობა. მიხო კვირიკაძე, დამდგმელი ოპერატორი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონო, მიხო, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ქალბატონი ნანა არის სტუდიაში, ჩვენი სტუმარი და საუბრობდით გადაღების პროცესზე. ვიცი რომ აი საოცარ ხელოვნებამდე გაქვთ აყვანილი ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, ექსცესების გარეშე გამორიცხულია გადაღებები, ამიტომ განსაკუთრებული მომენტი, რომელიც ყველაზე დაუვიწყარია თქვენთვის, სწორედ აი ამ ფილმის მუშაობის დროს. პეპლების იძულებით მიგრაციას გულისხმობ. მოგესალმებით. გამარჯობათ, გამარჯობათ, მოგესალმებით. დიახლა. აა, რა ვიცი, ყველაზე შთამბეჭდავი მომენტი ალბათ ყოველი დღე იყო რა, იმიტომ რომ ისე დარგა და იოლად და მშვენივრად ჩაიარეს ამ გადაღებებმა, რომ თავი თვითონაც გაოცებული ვარ. საოცარი ჯგუფი ყავდა, ყველანი და ამ პროფესიონალები, რა ვიცი, ძალიან ჩემი ბიჭები, გამნათებლები და ესე იგი ოპერატორთა ჯგუფი ძალიან ძალიან
მაყოფილი ვარ მაგათი და ადის რა ვიცი მაგათთან მიმოშავე ძალიან კარგი იყო მოკლედ ყველანი მხატვრები პროდიუსერები ვინც ჟანა სარძლიშვილი განახორციელა და ესე იგი გადავუ გააღებინა ეს ფილმი რა ყველა თელესიტოლი ჯგუფის წევრები რა ყველა ძალიან პროფესიონალურად და კარგად მიუძღვნენ ამ პროექტს და ჩემთვის ძალიან იოლი იყო მართალი გითხრათ და მსახიობებიც ხომ ნუ დიდი შტაბის ქვეშ ვარ ეს არაპროფესიონალები ზოგი პროფესიონალები მაგრამ ყველამ ძალიან კარგად შეასრულა თავის დავალება ნანას დავალება და მოკლედ არ ვიცი ძალიან დიდი სიამოვნება მივიღე ამ პროექტზე მუშაობა ძალიან იოლი იყო და საქართველოში მოკლედ კარგი იყო რა რა ვიცი რა თქვა ძალიან ქალბატონ ნანა თქვენ ხომ არ გაქვთ რაიმე სათქმელი მე სათქმელი მაქვს ძალიან საინტერესო ისტორიები მოვისმინე არა მე ვყვებოდი რომ არ არსებობს რომ მიხო ერთადერთი სირთულე არის ის რომ მიხო არასოდეს არ მიდის კომპრომისზე და უბრალოდ არაფერს არ გადაიღებს თუ ბოლომდე რაფინირებულად თუ ბოლომდე არ გააკეთა ის განათება, ის მიზანსცენა, ის კომპოზიცია, რომელიც მას აწყობს, რომელიც ძალიან ხშირად დროის ფაქტორთან არის დაკავშირებული, მაგრამ მერე სამაგიეროდ ფილმის ხარისხზე გამოსახულებაზე მე არ ვიცი, მართლა ყოველთვის საოცარი გამოსახულება აქვს მიხოს გადაღებულ კადრებს, ეს არის მიხო კვირიკაძე. ეს არის მიხო კვირიკაძე. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩართვისთვის. წარმატებას გისურვებ და არაერთ პროექტთან დაკავშირებით დაგიკავშირდები დარწმუნებული ვარ. ფილმის დამდგმელი ოპერატორი ვემშვიდობებით მიხოს და შემოგვიერთდება გიორგი მასხარაშვილი დამდგმელი მხატვარი. გიორგიზე ძალიან ბევრი გვისაუბრია. ბევრჯერ უსაუბრია Art FM-ის ფარგლებში სხვადასხვა პროექტებთან დაკავშირებით და მის პროფესიონალიზმზე ლეგენდები დადის თუ შეიძლება. ასე იყოს. მე შემიძლია ლეგენდა გავაგრძელო, იმიტომ რომ მართლა იცით არანორმალურად მრავალმხრივად ნიჭიერი კაცია და ეს ადამიანი ორკესტრი მართლა ძალიან იშვიათია თუმცა საერთოდ ბევრი ნიჭიერი ადამიანია ქართულ კინოში მაგრამ გიორგი მასხარაშვილი ძალიან სპეციალურ ადგილზე და პედესტალზე უნდა იდგეს იმიტომ რომ მართლა მუსიკალური, არტისტული, შესანიშნავი მხატვარი, რეჟისორი, ყველაფერი ესმის ოპერატორი. ესე იგი, ყველანაირად მრავალმხრივად ნიჭიერი აი ესეთი ბატონო გიორგი, მე სიმართლე გითხრა, ძალიან ამაყი ვიქნებოდი, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ადამიანი, საოცარი რეჟისორი, ნანა ჯორჯაძე, აი ასე საუბრობს ეთერს მიღმაც და ეთერშიც. მოგესალმები და დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. მე გამარჯობა. რეები მოვისმინე, ხა. უცებ ჩავერთე და აქედან მე შესანიშნავი რეჟისტორი, ხატვარი. ეს ჩემზე იყო ყველაფერი. კავტოი ნანა საუბრობდა თქვენთან დაკავშირებით. პრეზესტალი უნდა ასაგობდესო სპეციალურიო, რომელზეცო გიორგისა ესე რაღაც მრავალმხრივი ნიჭი დაჯილდოვებული უნიკალური კარგი. გიორგი, მომიყევი კონკრეტულად როგორი იყო სამზადისი ფილმის გადაღებისთვის? აი რა არის ის უმნიშვნელოვანესი, რაც ყველაზე მეტად დაგამახსოვრდა და აი ეს არის უმნიშვნელოვანესი არის, რომ ნანა დეიდას ვეძახდი, იმიტომ რომ ნუ ერთი ჩემი მეგობრების დედა არის, ხო და უმნიშვნელოვანი ის არის, როცა ვთქვათ ერთი შემოქმედი. დიახ. არ ვიცი პოულობს ან ენდობა. კვათ ისეთ საქმეში როგორც არის კინო, თეატრი, სადაც ანუ მრავალი პროფესია მონაწილეობს და რეჟისორი, რა თქმა უნდა, კინო რეჟისორის არის ამას ყველა ვაღიარებთ, იმიტომ რომ პირველ რიგში კინო არის ამბავი, ლიტერატურა არის კინო, გინდა არ გინდა და ამ ამბავს ნებავს სცენაზე, გენერგნებავს პირზე, ეს ამბავი გადმოვაქვს რეჟისორს. ანუ კინო რეჟისორის არის და როცა რეჟისორი ენდობა უკვე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ რეჟისორი ენდობებს როგორც ოპერატორს რომელიც პასუხისგებელია ვიზუალზე ანუ კონკრეტულად ну висит газет არის საუბარი ხო ოპერატორი და ასე მხატვარი ხო და როდესაც რეჟისორი ამ ორ ადამიანს რა თქმა უნდა კომპოზიტორის მონაწილეობით როცა ამ ხალხს ენდობა ეს არის
ძალიან მნიშვნელოვანი, ნუ გუნდური მუშაობის. ნუ ენდობა უკვე იმას ნიშნავს, რომ ესე იგი ესმით ამ ადამიანებს ერთმანეთს. იმას არ ნიშნავს, რომ კომპრომისები არ არსებობს, იმიტომ რომ ყველა ეს ადამიანი ამავე დროს ინდივიდუუმია და თავისი გემოვნება და ხედვა აქვს, მაგრამ სწორედ იმიტომაც, რომ ეს ადამიანები ერთიანდებიან რაღაც ერთი იდეის ირგვლივ და ცდილობენ თავისი გამოცდილება მოახმარონ ამას, რომ თქვა ამ შემთხვევაში კინოზე რომ საუბრობ, ეს ამბავი შედგეს სწორად ისე როგორც ამას წერს რეჟისორი. აი ეს არის მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა ამისთვის პირველ რიგში მე მადლობა ალბათონ ნანას იმისთვის, რომ მე მენდო როგორც დამდგმელ მხატვარს. რა სიტყვის ნანადეიდა? ნანადეიდა უაღრესად მადლობელია და ბედნიერი გიორგი მასხარაშვილთან ურთიერთობით, მუშაობით, მისი გემოვნებით, მისი პროფესიონალიზმით. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ჩემო გიორგი. უგრესი მადლობა ჩართვისთვის. ყოველთვის იქხარ, სადაც მნიშვნელოვანი ხდება. ამას ვიტყვი და წარმატებას გისურვებ და ჯანმრთელობას პირველ რიგში. გიორგი მასხარაშვილი საუბრობდა RTFM-ის პარკლებში, დიდი მადლობა. აი ახლა უკვე ქალბატონი ნანა თავიდან ბოლომდე არის RTFM-ის. ჩვენ ფილმზე უკვე ვისაუბრეთ, რისი საშუალებაც ჰქონდა და გავაგრძელებთ ჩვენს მეორე ბლოკში აუცილებლად უნიჭიერეს მსახიობებთან ერთად საუბარს, თუმცა მანამდე მინდა ვიკითხო, რომ ცხოვრება გავიდა და მე ვერაფერი ვერ მოვასწარი. ეს არის დანა ჯორჯაძის სიტყვები. საკუთარ ფილმებს ის არასოდეს არ უყურებს, სცენას არასოდეს არავის აკითხებს, გულისხმობს მსახიობებს და ასე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ყველაფერი იყოს ნამდვილი. ფრინავი უნდოდა რომ გამოსულიყო, ბავშვობიდან ამაზე ოცნებობ და საბოლოო ჯამში გამოვიდა უნიკალური რეჟისორი. და მაინტერესებს ოსკარი თქვენს ცხოვრებაში, მაშინ შუქი არ იყო, არაფერი არ ხდებოდა, პირდაპირ ისტორიებზე გადავდივართ, იმ ისტორიებზე რომელიც არის ძალზედ მნიშვნელოვანი და მართლაც ისეთი შედევრები თუ შეიძლება ასე ითქვას, ცალკე ფილმებს გადავიღე დი ამ ყველაფერზე. ოსკართან დაკავშირებით რომ მომიყვეთ. აი როგორი იყო ეს ყველაფერი? იმიტომ რომ გადაწყდა ჯერ არავინ არ იცოდა რა მიდიოდა საქართველოსთან ოსკარზე. ხო ასე იყო. საქართველოსთან კი არა ზოგადად. საერთოდ ისეთი პერიოდი იყო, როდესაც მართლა საქართველო შეყვარებული კულინარის 1001 რეცეპტს ვიღებდით, როდესაც არ იყო არც განათება, არც სინათლე, არც გათფობა, არც წყალი, არაფერი არ. მაგრამ არსებობდა ფაქსის გასაგზავნი. ერთადერთი ფაქსი იყო, ხო. ფაქსი და რა არიცით, პროდიუსერი ფრანგი პროდიუსერი მარკ რუსკარი და ქართველი პროდიუსერი თემურ ბაბლოანი, ეს იყო რაღაც ძალიან თითქოს და ერთმანეთის გამომრიცხავი ორი სხვადასხვა ხასიათის, მაგრამ ამავე დროს ძალიან ორი საინტერესო პროდიუსერის შერწყმა ამ ფილმზე. ორივე პროფესიონალი, ორივე და მართალი გითხრათ, ესე იგი, ვინაიდან ყველაფერი გადაღებული იყო საქართველოში, ესე იგი, თემურ ბაბლუანმა ძალიან დიდი როლი ითამაშა იმაში, რომ ეს ფილმი შემდგარიყო და როგორც პროდიუსერმა საოცარი ორგანიზება და მოახერხა. მე მინდა რომ აქვე აღვნიშნო ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, იყო სულ 12 საათი, მთელი ღამე უნდა ეწერათ და შეევსოთ ის ჩამონათვალი, რომ ეს ფილმი მოხვედრილიყო, არა ინფორმაცია მისულიყო. არა, ეს ჩვენ ვიჯეკით ოთახში, სადაც ერთადერთში იყო რკინის პატარა ღუმელი შეშით რომ ვქვებოდით. და უცებ აღარ მახსოვს ვინ ჩვენთაგანმა, ბუბა იყო, ხოტივარი, რა კიდე ვიღაც ჯგუფის წევრები, რომ მოდი რა ოსკარზე გავაგზავნოთ და საიდან გავაგზავნოთ, რანაირად გავაგზავნოთ საქართველოში, არაფერი არ ხდება, არაფერი არ მუშაობს, არაფერი არ ფუნქციონირებს, არც კინოსტუდია, არც კინოკავშირი. ნუ მოდი კინოკავშირის თავმჯდომარეს ელდარ შენგელაიას დაურეკოთ და ვკითხოთ თუ წინააღმდეგე არ იქნება. და რა სიტყვა ბატონ ელდარს? ბატონ ელდარს დაურეკეთ და ბატონ ელდარმა თქვა, კი, რასაკვირველია, გააგზავნეთ, იმიტომ რომ ხო და აი ამ ესე იგი 12 საათი ეს განსხვავება ლოს-ანჯელესთან და ამ მაგ პერიოდში მოვასწარით დედლაინს ზუსტად მოასწარით, რომ ზუსტად მოვასწარით, რომ მთელი საბუთები შეგვერსო, დაგვეწერა, ფაქსი იყო მაშინ, არავითარი მეილი და არავითარი არ არსებობდა და ეს ფაქსი ხან იჭედებოდა, ხან კატრიჯი თავდებოდა, ხან ფურცელი იჭედა, ნუ მოკლედ საშინელება იყო და აი ბოლო საბუთები რო შევავსეთ და აი დედლაინიც დამთავრდა და დავივიწყეთ აბსოლუტურად ყველა ეს ჩვენი ეს
გათენებული ღამე, იმიტომ რომ ნუ გავაგზავნით, იმიტომ რომ ნუ მოდი რა გავაკეთოთ ბარემ. და საოცრება რა იყო, როდესაც გაიგეთ. გავიდა და უკვე გავიდა რამდენი 4 თვე მას მე გავიდა, აბსოლუტურად დავიწყებული საერთოდ ეს ყველაფერი და უცებ დილით რეკავენ ტელეფონი რეკავს ახში და ნანა გილოცავთ. ესე იგი ნომინაციაში 5 კაცში გახვედი ოსკარის ნომინაციაში და ეს იყო ისეთი საოცრება, იმიტომ რომ წარმოგიდგენიათ ამერიკის კინოაკადემიის წევრები 6000 კაცი, რომელიც აი ამ 5 კაცს აირჩევს, ეს რამხელა რო წარმოვიდგინე ეს ციფრი და ეს მასშტაბი საოცრება იყო. არამხოლოდ ეს, მე მინდა კანიც გავიხსენო, კანის კინოფესტივალთან დაკავშირებით, ჯერ როგორ მოხდა შერჩევა ამ ყველაფრის. მოკლედ იყო ძალიან რთული პერიოდი ქალბატონი ნანას ცხოვრებაში, მე გურული ვარ და ამიტომ დასწრებაზე ვარ ხოლმე ისტორიების მოყოლას რაც შეეხება და მოკლედ გოს კინოს თავმჯდომარემ, მე მგონი საერთოდ რეჟისორობაზე უნდოდა რომ უარიგეთ თქვა, ხო ესეთი სიტუაცია არა, დისკვალიფიკაცია უნდა მოეცათ, იმიტომ რომ ესე იგი ჯერ მოგზაურობას პოტში დაკეტილი იყო, მერე დახურეს დამეხმარეთი ალბუზზე ასლაში და ეს რობინზონა და თავიდანვე უკვე გამაფრთხილა კურატორმა გოსკინოდან, ვინაიდან ყველა ფილმები მაშინ მოსკოვში უნდა ჩაგვებარებინა და მან გამაფრთხილა, რომ იცოდეთ, და კინოსტუდია გააფრთხილა ბატონი რეზო ჩხეიძე, რომ ესე იგი ფილმი იხურება და თაროზე უნდა შემოიდოს. ეს ნიშნავდა ჩემ დისკვალიფიკაციას. და ფიქრობდით არქიტექტურაზე უკვე? და ისე ვიფიქრობდი, ნუ დავბრუნდები არქიტექტურაში რა ვქნა. მით უმეტეს, რომ ჩემი პედაგოგი, ჩემი მეგობარი და საოცარი პიროვნება, არ ვიცი, რომელმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემს ცხოვრებაში, ოთარ ჯაყელი, მეუბნებოდა შემოღალატევ შენა არქიტექტურიდან რომ წავედი და კინოში კინოთი ვიღალატე და მოკლედ ბატონი ოთარი საოცარი მეკად და ვიფიქრე დავბრუნდები ისევ არქიტექტურაში ბატონ ოთარის სახელოსნოში. ხო და ესე იგი, როდესაც დამთავრდა ფილმის ჩვენება და მთელი ეს გოსკინოს თავმჯდომარე ერმაში და მისი ტრიუმ ესე იგი ეს რედაქტორატი ადნე ფეხზე და რაღაცნაირად ისე მითხრა, რაღაც არ შემომხედეს, მო ვინახე რა ხარ, ვიღაცა ახლა წამოდი კაბინეტში და იქ ნახავ რაც მოგივა და უცებ კიბეზე ჩამოდის ვიღაც კაც ზემოდან ამ ამფითეატრში და ამბობს ფრანგულად ეს ფილმი მიმაქს კანის ფესტივალზე. და რეაქცია იმათი? და ესე იგი გაშეშნენ, თარჯიმანი ყავდა თან იმ კაც და იმ თარჯიმანმა რო უთაგნა, თქვა არა, ეს ფილმი არ არის დამთავრებული გოსკინოს თავმჯდომარე. და რეჟისორი წინააღმდეგია. არა, ეს მერე უთხრა და იმან თქვა, მე ასეთი სახით მიმაქ, როგორი წაესხლა ვნახეო. და რეჟისორია წინააღმდეგია და მომიტრიალდა, თქვენ არ გინდათ კანის ფესტივალზე და მე ვთქვი, რა საკვირველია მინდა. აი ასე იყო ეს ისტორია. ესე და მოვხდი კანის ფესტივალზე. ორი ისტორია რომ არ მოუყვეთ, გამორიცხულია საათის ბოლომდე. ამიტომ პირდაპირ გადავდივარ საქმეზე და იყო ის დრო, როდესაც კანში გამგზავრა ქალბატონი ნანა და ქონდა მხოლოდ და მხოლოდ 12 ფრანკი, ხო ასეა? და ძალიან უნდოდა სანამ გამოიმარჯვებდა და ამ საოცარ ჯილდოებს გადასცემდნენ, თუმცა ის თანხაც და ის ჯილდოც იყო იმ დროინდელი გოსფილმის. გოსფილმის კაპიკამდე ჩაბარებული. ხო, მე ის 12 იმის დანაკლისი სამბავიც ვიცი, მაგრამ ამას ვერ მოვასწრებთ, ამიტომ ვინ იყო თუ არ დამისახელებთ, არც ეს არ მეწყინება, ერთ-ერთმა ცნობილმა რეჟისორმა მას ხარზე ხელი დაადო და აა ეს იყო, იცით, იყიდებოდა აი ეს ჩემი კამერადორის პატარა მედალიონი კი არა, ისა აი გულსაბამი რა ესეთი, რომელზედაც ეწერა უკვე, ეს უკვე ეწერა კამერადორ და რობინზონა და უკვე ეწორა რომ მივიღე, ეს მეორე დღე იყო და უკვე გამოცხადება უკვე იყო ესე და იყიდებოდა და მინდოდა მეყიდა, მაგრამ 40 ფრანკი ღირდა და მქონდა 12 და ეს პატარა ისა და ვდგევარ და უყურებ და ვფიქრობ, ნუ უბრალოდ ისე მიხარია რომ უყურებ და ვკვები რომ რაღაც ჩემი კამერადორის ეს გულსაბნევი არის და უცე ვიღაცა მადებს ხარზე, რა ფული არა გაქვს, ვერ ყიდულობ? მე მიტრდა არა რა ბზანეთ, ხედავ ნიკიტა მიხალკოვი დგას, რომელსაც თან არანაირი ურთიერთობა არ მქონდა მაშინ, არ ვიცნობ, მე ხო ვიცი რაც გაქვს ჯიბეში და ამოიღო და 200 ფრანკი ჩამიდო და მე იცით არა მე ვთქარი არა რა, მოდრიალდე და წავიდა.
ხო და აი ესე იგი იცით ეს საოცარი ფაქტი იყო რომელსაც არასოდეს არ დავივიწყებ და ყოველთვის მადლობელი ვიქნები. აღარ გავაგრძელებ მე ამ ისტორიას, თუმცა სასაუბრო რა თქმა უნდა ძალიან ბევრია და რამდენი გადაცემა დაგჭირდებოდა ამ ყველაფერზე, რომ გვესაუბრა და საინტერესო ისტორიები გაგვეხსენებინა და სანაპიროს ისტორიასაც მოვისმენდი დიდი სიამოვნებით. ქავტო ნანა ჯორჯიაზე სანაპიროზე ჩაეძინა. მე არ ჩამეძინა. არა, მე არსად დასაძინებელი არ მქონდა, იმიტომ რომ ჩემმა თარჯიმანმა მითხრა, ნანა, მოდი ვისთანაც ერთად ვიყავი, ნუ ვის ყოველთვის ყავს გამყოლი კანის ფესტივალზე, რომელიც თან გახლავს. ეს იყო მაშინ დამწყები თარჯიმნად მუშაობდა ჟოელ შაპყუნი, რომელიც ახლა კანის ფესტივალის მთავარი პროგრამისტია და ესე იგი იმის მერე ვმეგობრობდა მაგის შვილების ნათლია ვარ. და ესე იგი მეუბნება, ნანა, მოდიო რა, შენ ახლა პირველად ხარ საზღვარგარეთ და მოდი, მე მანქანით მიდიარ პარიში და მანქანით წაგიყვანო და არ წაყვეო რა ამ ღამესო იმ მატარებელს, რომლითაც ღამის მატარებელს პარიში მიდიოდნენ და ჯობია მთელი გზა მანქანით საფრანგეთს ნახავ რა. და რასაკვირველია მეთქი, წამოყვები და მე წავიდა ის მატარებელი, მე მივედი სასტუმროში და დგას ჩემი ჩანთა უკვე ვესტიბიულში. სულ დამავიწყდა რომ უკვე დამთავრდა ჩემი იქ ცხოვრების დრო და ესე იგი კარტონში როგორ გინდა ნომრის ფული გადაიხადო, ესე იგი მთელი ჩემი ის ერთი ღამე რომ გამეთენებინა კარტონში, ეს იყო მთელი რობინზონადას ბიუჯეტი. ხო და ამიტომ ფილმის ბიუჯეტი და ამიტომ რასაკვირველი მოვკიდი ამ ჩანთას ხელი და ღამეა უკვე იმის მერე რაც იახტებზე დიდი кейფები და რაღაც ნუ ფილმის საღამო და ფილმისთვის მიძღვნილი რაღაც მთელი გალა. არადა საღამოს კაბამაცვია, იცით, გულსაბნევი და ბულავკები რა შეკრული იმედი პატარა იმიდან შარფებიდან გაკეთებული კაბა, იმიტომ რომ საღამოს კაბა არ მქონდა და ჩემთვის გავიკეთე, ავიწყე ეს კაბა და აი ამ კაბაში ვარ სიფლიფანაში, ღამე საკმაოდ ცივა და დილით გაგვიძებთ ხაკა ფხუკის ხმა და რა ვქნა, წავედი და დავწექი ტაპ იმაზე პლაჟზე, აი მხის იმაზე და დაჩავიძინე თავქვეშ, ამოვიდე შემი ჩანთა და რაღაც შალი მოვიფარე. არის მთავარი პრიზის მფლობელი, აი ასე. ჩაძე ბომჟი მეგონდა იმ ტიპს, რომელიც ახლა ქვიშას აწმენდავდა და ფხეკავდა ჩემს გარშემო ყოველდღიურად და უი მეუთხარი უკაცრავად, იცით, ჩამძინებია რაღაცა, გავითამაშე როლი. მოვკიდე ამ ჩანთას ხელი და გავიკეცი. აი ესეთი ბოლო ღამე მქონდა ფანტასტიკური კანის ფესტივალზე. ქავტო ნანა, ძალიან გვიხარხართ. კიდევ ერთხელ წარმატებები და პეპლების სიძულებით მიგრაციას ძალიან დიდ წარმატებას ვუსურებ. ჩვენთვის განკუთვნილი საერთო ერთი საათი უკვე ამოიწურა და მე მინდა რომ სასწაული გადაღებები გაგრძელდეს ძალიან მალე და ყველაფერი თავის სათქმელი უკვე ფილმა თვითონ თქვას. ჩვენ მეორე საათში შემოგიერთდებით თამრი ბზიავასთან ერთად და კიდევ საინტერესო მსახიობებთან ერთად. დროებით და უღრმესი მადლობა რომ გვისმენთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.